ჩვენ მასპინძლობთ ახალგაზრდულ მუსიკალურ ფესტივალ თაობას. აღნიშნული ფესტივალი გაიმართება 20-დან 23 დეკემბრის ჩათვლით და ეროვნული სასახლის მიერ ინიცირებული რიგით მეორე ფესტივალის მიზანია რა თქმა უნდა ნიჭიერი მუსიკოსების წარმოჩენა და მათი ხელშეწყობა და რა თქმა უნდა ასევე ცოდნის გაზიარება და აი ჩვენ არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ დეტალურად ფესტივალის შესახებ. ეროვნული სასახლის პროექტებისა და პროგრამების განყოფილების უფროსი ლევან დვარი, ფესტივალის მენეჯერი ელენე გონაძე და ფესტივალის მონაწილე ნანუკა გოლიაძე. დილამშვიდობის მეგობრებო და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად დილიდან ხართ საქმეში. მაშ დავიწყოთ თავდაპირველად მოვახსენოთ მაყურებელს ხო ფესტივალის შესახებ. ეს არის ფესტივალი რომელმაც აიღო სტარტი 2020 წელს. საკმაოდ წარმატებულად და დახუნცლული ძალიან საინტერესო კონცერტებით და შეხვედრებით. წელს რა იქნება? გაგანია 2000 პანდემიის დროს აიღო სტარტი რა თქვენ რა გაგაჩერეთ. მართალია. ჩვენც მაგის იმედი გვაქვს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რაღაც ამ პანდემიის დროს და დამაინც რთული მდგომარეობაა, იმიტომ რომ აი სულ ვფიქრობთ როგორ შეგვიძლია ისე გავაკეთოთ, რომ მოდი უფრო მივცეთ ხალხს შესაძლებლობა რომ დაესწრონ და თან ხო, ნუ მაინც ეს პრობლემური საკითხია, ამიტომ კონცერტების უმრავლესობა იქნება ლაივ რეჟიმში სამწუხაროდ. თუმცა ის ამბავი რომ და მაინც ზუსტად აი პანდემიურ დროს, როცა ყველა ჩაკეტილები ვიყავით, მაინც რაღაც ფორმა მოვნახეთ იმისთვის, რომ ახალგაზრდა ნანუკასნაირი ნიჭიერი ახალგაზრდები რაღაცნაირად შემოგვეკრიბა და ცოტა სხვანაირად წარმოგვეჩინა, იმედი გვაქვს, რომ 2022 წელს უფრო მარტივ რეჟიმში ვიქნებით. იმედია. და საბედნიეროდ ნანუკასნაირი ნიჭიერი ახალგაზრდები ძალიან ბევრი ყავს და ძალიან გვახარებს პროგრამას გადავავლე თვალი და ნამდვილად ნანუკასნაირი ნიჭიერები ბევრი არ ყავს. მე კარგი გაგებით მინდოდა მე თქვა რომ ძალზე ნიჭიერი ხალხი ვართ ჩვენ ქართველები და ძალიან მიხარია სწორედ ფესტივალის მიზანი არის რომ მათი წარმოჩენა მოხდეს და ეს ფორმატიც ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც კონცერტებთან ერთად შეხვედრები ლექციები ტარდება აი ამასთან დაკავშირებითაც რო გითხოთ რა თემები იქნება წელს განხილული დიახ იქიდან გამომდინარე რომ წელს არის ბატონი რევაზ-ლაღიძის საიუბილეო წელი გადაწყვეტეთ რომ ერთი საღამო მიუძღვნათ მას და ამასთან დაკავშირებით ისაუბრებენ მისი შვილები. ასევე გვექნება ქალბატონ მანანდო იჯაშვილთან შეხვედრა, რომელიც ასევე ჩაატარებს ლექციას და იმისათვის რომ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება რომ ჩართულები იყვნენ ამ ყველაფერში, სპეციალურად არის სარეგისტრაციო ფორმა. რომელიც განთავსებულია თქვენს Facebook page-ზე არის და Zoom პლატფორმის საშუალებით ექნებათ ახალგაზრდებს საშუალება რომ ინტერაქციაში ჩაერთონ და კითხვებზე პასუხი რეჟიმში იყოს ეს ყველაფერი. კი ბატონო, ელენე, საინტერესოა თემები ყოველ წელს განსხვავებული არის, რაღაცა კონკრეტული თემები შეირჩევა ხოლმე ამ დროს თუ როგორ ხდება, ანუ რაზე არის ძირითადი აქცენტები გაკეთებული? იცით როგორ არის, ვცდილობთ რომ მოვარგოთ უფრო აი მაყურებლის ინტერესს, ამ შემთხვევაში ახალგაზრდების ინტერესებს. შესაბამისად, ვცდილობ ხოლმე მეც სტუდენტი ვარ კონსერვატორიის და ვცდილობ ბავშვებს ყოველთვის ვკითხო მათთვის რა არის საინტერესო, რა უფრო მნიშვნელოვანია მათთვის, რას მივანიჭოთ უპირატესობა და აქედან გამომდინარე შემდეგ კი ბატონო, ვფიქრობთ ხოლმე თუ რა იქნება უკეთესი რომ მათთვის წარუადგინოთ. ერთ-ერთი მონაწილე აქ გვყავს და მოდით სხვა დანარჩენ მონაწილეებზეც ვისაუბროთ. თუ არ ვწდები, დათუნა ალადაშვილიც იღებს მონაწილეობას, ჩვენი კოლეგა და ჩვენი შესანიშნავი პიანისტი. დანარჩენებზეც რომ ვისაუბროთ, ვინ იქნებიან? დანარჩენები, პირველ დღეს იქნებიან ახალი თაობის წარმომადგენლები, რომლებსაც სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო არ აქვს საშუალება რომ ხშირად ჩანდან ეკრანზე და ვცდილობთ რომ ჩვენ ვიცეთ ამის საშუალება რომ გამოჩნდნენ და თავი წარმოაჩინონ. შემდეგ არის რევაზ-ლაღიძის საღამო, სადაც არაჩვეულებრივი მუსიკოსები იქნებიან ასევე. ასევე ძალიან დიდი სურვილი ქონდა აი სანდრო გეგეჭკორის მეგობარს ამერიკელს რომ ჩამოსულიყო და დაეკრა სემი მედოქსი. კი ბატონო. პიანისტი არის და ისიც მიიღებს მონაწილეობას, ასევე ნოდერჟონიას კვარტეტი იქნება, რომელშიც ნანუკაც არის და ვარდალის სახელობის კვარტეტიც შეასრულა. მაშ ნანუკასთან უნდა გადავიდე შეკითხვით. პირველად იღებ მონაწილეობას წელს. კი ბატონო, აბა გითხარი აი ამ მოლოდინთან დაკავშირებით. როდის წარსდგები მაყურებლის წინაშე და რითი ხო? 20-ში წავს
გავარსკები მაყურებლის წინაშე. ძალიან მიხარია ყოველი კონცერტის მოახლოება, იმიტომ რომ პანდემიიდან გამომდინარე ყოველი სცენაზე გასვლა არის ძალიან დიდ სიხარულთან დაკავშირებული. ლენსკის არიას შევასრულებ ჩაიკოვსკის, სანდრო გეგეჭკორთან ერთად და ელერტის სონატა აპასიონატას სოლო ნაწარმოებია. საინტერესო შენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ აი როგორ დაეხმარება სწორედ ეს ფესტივალი ახალგაზრდა ნიჭიერ მუსიკოსებს სამომავლოდ. ძალიან ძალიან დაეხმარება, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი კონცერტი, თუნდაც ისეთი კონცერტი, სადაც ერთი კაცი გისმენს, არის ძალიან დიდი გამოცდილება და ეს ფესტივალი მაყურებლის რიცხვს ნამდვილად არის. სტარტი აიღო შარშან და იმედი მაქვს, რომ დიდ წარმატებებს მიაღწია. კი ბატონო, მე მაინტერესებს აი სამომავლო გეგმები, თქვათ, შეიძლება თუ არა ეს გახდეს საერთაშორისო ფორმატის, იმიტომ რომ ახსენა ელენემ, რომ სანდრო გეგეჭკორის მეგობარი უცხოელი იღებს მონაწილეობას, რაც კიდევ უფრო მეტად საინტერესოს ხდეს, იმიტომ რომ შეიძლება რომ რაღაცნაირად საქართველოს ფარგლებსაც გავცდეთ და მოვიწვიოთ იქიდან ნიჭიერი მუსიკოსები. ეს გეგმაში ნამდვილად არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თაობა ესეთი ფესტივალების ხუდი რამდენიმე ფესტივალს მოიცავს. მათ შორის ეს არის კინოფესტივალი, თეატრალური ფესტივალი, მუსიკალური ფესტივალი. ამ ფესტივალებს აქვს თავისი განვითარების გეგმა და ბუნებრივია სწორება არის იმაზე, რომ ქვეყანაც დავფაროთ, შეიძლება ის დაგვარად სრულად, რომ სხვადასხვა ქალაქებიდანაც იყვნენ ახალგაზრდები წარმოდგენილი და არა მხოლოდ თბილისიდან. უბრალოდ ნუ ისევ და ისევ აი ამ არ თუ ისე სასიამოვნო ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო გვიწევს რომ თბილისში ვიყოთ კონცენტრირებული. და რაც შეეხება უკვე განვითარების სტრატეგიას, ბუნებრივია მიზანი ზუსტად ეს არის, რომ არ ჩავიკეტოთ მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, არამედ უცხოეთიდანაც ყავდნენ შემსრულებლები. ხო, წელს კარგი პრეცედენტია, იმიტომ რომ სემ მედოქსის თუნდაც აი ამ დროს ერთი უცხოელი ახალგაზრდა, რომელიც გამოთქვა სურვილი, რომ ჩამოვიდეს ლოს-ანჯელესიდან თბილისში იმისთვის, რომ ქართველებთან ერთად დაუკრას, უკვე ჩვენთვის ძალიან სასიხარულო ფაქტია და ბუნებრივად 2022 წლის დასაწყისიდან გეგმავთ, რომ სხვადასხვა ქალაქებშიც ვეძებოთ უკვე ახალგაზრდები, რომლებსაც მერე გააერთიანებს ფესტივალი. ფესტივალი ხო ეს არ არის მთლად სწორი, რომ მხოლოდ 4 ან 5 დღე ტარდებოდეს წლის მანძილზე. და მთელი წელი აი ამის მოსამზადებელი სამუშაო იყოს, ხო? პროგრამირება უნდა იყოს ისე გაკეთებული, რომ ფესტივალამდე არსებობდეს კონკრეტული აქტივობები, იმისთვის რომ მე უკვე შესაბამისი ახალგაზრდებიც ვიპოვოთ, აუდიტორიაც შემზადებული იყოს და უფრო მეტად ხედავდეთ, როგორ შეგვიძლია, რომ ამ ახალგაზრდებს ხელი შევუწყოთ. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ მუსიკალურ ნაწილზე აი ამ ფესტივალის, რაც თავის მხრივ და თავისთავად ძალიან საინტერესოა. მოდით საგანმანათლებლო ნაწილის სტრატეგიაზეც ვისაუბროთ. რას ისახავს მიზნად და სადამდე შეიძლება რომ მივიდეს ეს? ამჟამად ძირითადი ნაწილი და მაინც არის უფრო განათლების კუთხით, იმიტომ რომ რა შესაძლებლობები არის მაგალითად ქვეყანაში იმისთვის რომ არა მხოლოდ იმ ადამიანებმა, რომლებიც უკვე კონსერვატორიაში სწავლობენ, არამედ მაღალი კლასის მოსწავლეები, რომლებსაც აინტერესებთ მუსიკა, მიიღონ შესაბამისი განათლება, შეიძლება არ ფიქრობდნენ ახალგაზრდები რომ ჩააბარონ აუცილებლად კონსერვატორიაში, მაგრამ არსებობს საკმაოდ დიდი ნაწილი ისეთი მოზარდებისა, რომლებსაც ჰობის დონეზე აქვს, ხო? რატომ უნდა დავკარგოთ? მოდი ეს სეგმენტი, ესე რომ მივყვეთ. იმიტომ რომ შეიძლება ჰობია, მაგრამ აღმოაჩინო რომ იმდენად ნიჭიერია, არ უნდა რომ იყოს გახელოვნდეს, ესე ვთქვათ, უნივერსიტეტში, მაგრამ აქვს კონკრეტული ინტერესები. რაც შეეხება უკვე კონსერვატორიის სტუდენტებისთვის და მათ ვინც ესე პროფესიულად უყურებს, მათთვის რა თქმა უნდა აქცენტი კეთდება საზღვარგარეთ განათლების შესაძლებლობებზე. დათუნა რომ ახსენეთ, დათუნას და ნატალიას ჰქონდათ ზუსტად შარშან ეს ერთი ლექციასავით თუ როგორ შეუძლიათ ახალგაზრდებს წავიდნენ უცხოეთში და რა შესაძლებლობები არსებობს იმისთვის რომ იქ უფრო მეტი გამოცდილება მიიღონ. ასევე არის კინომუსიკა, არის სხვადასხვა შესაძლებლობები, ბევრი რაღაცაა საბოლოო ჯამში. რაზეც ვფიქრობ, თუმცა ერთი ესეთი სამიზნე აუდიტორია არა მხოლოდ მაგალითად თუ ჩვენ არ ვიქნებით
აუცილებლად ფოკუსირებული მხოლოდ იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც აი პროფესიულად უყურებენ, არამედ მათზეც, რომლებშიც არსებობს გარკვეული ინტერესები და შესაძლებლობები, მაგრამ ესე პროფესიულად შეიძლება არ უყურებდეს. ანუ არ უნდა რომ მაგალითად მთელი ცხოვრება იყოს პიანისტი, მაგრამ ამ დროს კარგად უკრავს საკმაოდ და მისი შესაძლებლობის გამოყენება და განვითარება შეიძლება. მოკლედ ჩვენ ის დაბადების დღეებზე რომ დაუკრათ. ის გადაგვჩენია გულით გისურვოთ ძალიან დიდი წარმატება. მე მინდა სიამოვნებით შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ საუბრობდით ახალგაზრდული მუსიკალური ფესტივალის შესახებ თაობა, რომელიც აიღებს სტარტს 20 დეკემბერს და 23-მდე გაგრძელდება. ნანუკას მინდა ვთხოვო, რომ დაიკავოს ჩვენი პატარა მოგრძალებული სცენა, სანამ 20-ში წარსდგება მაყურებლის წინაშე. მანამდე კი ლევანს და ელენეს ძალიან დიდი მადლობა და გელოდებით კიდევ ახალი დღე მუდამ თქვენს გვერდით იქნება. და მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო, გვიყურებდა, გვისმენდა, გიტოვებთ ნანუკას და შესანიშნავ მუსიკას. ნახვამდის ერთმანეთს შევხვდებით ხვალ.